ნატატალიკიშვილი, პირველი ტრანსგენდერი ქალია, ვინც კატო მიქელაძის სპეციალური პრემიის გამარჯვებული გახდა. როცა ყავს ხარდამჭერი ადამიანები, ეს ძალიან მაგარია. ტრანსგენდერი უფლებადამცველი აპირებს, რომ პრემიის თანხა ხანდაზმულ ტრანსგენდერ ქალს მოახმაროს. იყო არის ერთი მოხუცი ტრანსგენდერი ქალი, რომელიც ძალიან ძიმე პირობებში ცხოვრობს და ვერ ვახერხებდი ამ ეტაპზე იმის გაკეთებას, რასაც ახლა გავაკეთებ. აუცილებლად დავეხმარები, რითაც შევძლებ და როგორც შევძლებ, რასაც ვფიქრობდი. ესე ვარ ტრანსაქტივისტი. პირველად მომისმინე ერთ-ერთი აქტივისტი ქალის ფიჩი და მივხვდი, რომ ესე უბრალოდ არ უნდა ჩემი რესურსი არ უნდა დახარჯულიყო. მრავალჯერ თვითონაც გახდა თავდასხმის და ძალადობის მსხვერპლი, მაგრამ ტრანსთემის წევრების უფლებების დაცვას განაგრძობს. ამბობს, რომ ასეთად ბებიამ და პაპამ გაზარდეს. მზიდა ბებია და პაპა. ისეთი მიმიღეს, როგორიც ვიყავი. არ მიმიღეს ისეთი, როგორიც მეზობლებს უნდათ, რომ ყოფილიყავი. ალბათ უფრო ბავშვობიდან იმიტომ ლაპარაკობ თამამად და იმიტომ ვიქცევი ესე. ბევრჯერ გავსულ ვარ ქუჩაში ესე და დანიშნულების ადგილამდე ვერ მივდივარ, იმიტომ რომ ხვდები ან პოლიციის გაყოფილებაში, ან საავადმყოფოში. მქონდა რამდენიმე კვირი გატეხილი, მქონდა ტვინის შერყევა, ვიწექი, თვალის ბადურა მაქვს ჩამოშლილი, მკურნალობ, მქონდა სხეულზე დაზიანებები, მანქანის გადავლას აპირებდნენ და ესე საბედნიეროდ გადავრჩი. საქართველოდან წასვლაზეც ხშირად უფიქრია, რომ თავი უსაფრთხოდ ეგრძნო, მაგრამ არ მიდის. აქტივისტობას ვერ ანებებს თავს. ყავდა კატა, რომელიც ძალიან მიყვარდა. და მარტო იმის გამო გავაჩუქე, რომ მეშინოდა, რომ ერთ დღეს ახში ცოცხალი ვერ მივიდოდი და არეში მშილა. ერთადერთი მიზეზი, რატომაც ქვეყნიდან არ მივდივარ, ეს ჩემი ტრანსთემის ტკივილია. ტრანსთემი, რომელიც ძალიან ტკივა და ვფიქრობ, რომ რაღაცას გავაკეთებ. ნატამ ზუსტად იცის, როგორი მომავალი უნდა ჰქონდეს, მაგრამ დღევანდელი დღე მომავალზე მხოლოდ ოცნებას აბედინებს. პირადი ცხოვრების უფლებას ვერ ვაძლევ ჩემ თავს, იმიტომ რომ რაღაცა სხვანაირი ცხოვრება მინდა რომ მქონდეს. სახლი, სადაც მეყოლება ძაღლი, კატა, ძალიან ბევრი ყვავილი და სადაც მშვიდად დავიცინებ, მშვიდად გავიყვეწებ და პარტნიორს ერთად ვიცხოვრებ.